Tam prudi zvir paso radio msmenelebo Facebook verdis maqurebelo nakhet როგორი განწყობა გვაქვს და რა ბედნიერება, აი ეს ბუშტები გამოგვიგზავნა იმედის ტელევიზიის გენერალურმა დირექტორმა მაკა ლომიძემ. მაკა, დიდი მადლობა ჩემო კარგო და ჩემი არაჩვეულებრივი სტუმრები, ნინო მეუნარგია, ზაზა ჭითანავა, მოგესალმები ჩემო საყვარელო ადამიანებო. და მე ამივჩი ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი ჩემი გადაცემისთვის და მინდა ჯერ ბარბარობას გილოცავ. უპირველეს ყოვლისა. ბედნიერები იყავით და მე რადიოს 20 წლის თავი. თქვენთან შედარებით მე ვარ სულ პაწაწინა. ეს ახალგაზრდა ზაზა. მე სადღაც 4 წელია თქვენ იმხელები ხართ რომ მე სად შეგედრები თქვენ დეიდა და ბიძა. ოღონდ მე ვარ 18 წლის დეიდა. ზაზა 20? ეს არის ჩემზე პატარა ბიძია. ხო. უპირველეს ყოვლისა, ხო, და დავიწყე ბარბაროპა მინდა მოგილოცოთ და ეგია სანამ ეთერში შემოვიდოდით, აღნიშნე რომ 17 დეკემბერი ჩემთვის განსაკუთრებული ახალი წელია, მართლა იქიდან გამომდინარე რომ ჩემი შვილი გადარჩა, ეს ერთი, მეორე ნუ ბარბაროპა და რადიო იმედის დაბადების დღე და ნუ ახალი წლის ზეიმი ჩემთვის იწყება 17 დეკემბრიდან და ყოველას მინდა მოგილოცოთ ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს, გია დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგვიწვიე, მაკა ახსენე ლომიძე და მაკა მინდა მოვიკითხო, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის და ძალიან გვიყვარხარ მაკასთან, ნუ ერთად რა ვიცი, თელი ახალგაზრდობა ალბათ გატარებული და ზოგადად რაც შეეხება ტელეიმედს, აქვე აღნიშნავ რომ ტელეიმედი და რადიოიმედი ეს არის ერთი ორგანიზმი, ხო, და ყველას მოვიკითხო და დიდი მადლობა კიდე აი ესეთი მხარდაჭერისთვის. ზაზა, მომიყევი შენი განწყობა როგორია ამ საზეიმო დღეს? ხო, ცოტა არ იყოს უკვე დავიღალი, იმიტომ დილის 8 საათიდან ეთერში ვარ თითქმის და თელი დღის განმავლობაში ვცდილობდი მიმეცა სივრცე და საშუალება ჩვენი კოლეგებისთვის, ჩვენი თანამშრომლებისთვის არასტანდარტულ მათთვის ფორმატში და საეთერო სივრცეში ესაუბრათ იმ ღირებულებაზე, რასაც მათთვის წარმოადგენს რადიო, რომელიც აგებულია უკვე 20 წელია FM სივრცეში პირველივე ხმამაღალი პომპეზური და ისეთი იმ დროის საქართველოსთვის საოცარი ტექნოლოგიური შესაძლებლობებითა და შემოქმედებით გუნდით რიხით შემოსული რადიოემედი, რომელიც ამ ინერციითაც მოდის და ამ ინერციას ყოველ სეზონზე ემატება შემოქმედებითი შესაძლებლობა და ამას ვამბობდი, რომ ჩვენ ანალოგური ციფრული ანალოგური რადიო ტალღიდან მოგეხსენებათ კარგად ეს ტექნოლოგიური ევოლუცია გადმოვედით და დღეს ვართ ციფრული მაუწყებლობა გვაქვს და ამ ციფრულ მაუწყებლობაშიც, ამ ახალ ტექნოლოგიურ რეალობაშიც ვართ და ვახერხებთ იმას რომ ვიყოთ პირველები და ვახერხებთ იმას რომ საქართველოს ყველაზე მეტ ტერიტორიაზე სხვა რადიოთან შედარებით ჩვენ გვაქვს დაფარვის ზონა საქართველოს ძალიან დიდ სივრცეზე, ყველაზე მეტ ადგილას ჩვენი რადიო ისმინება FM ტალღაზე, ასევე სოციალურ ქსელში. სხვათაშორის ერთი რამე უნდა გითხრათ, ეხლა როცა რესპონდენტები მომყავს გადაცემაში, რამოდენიმე რესპონდენტი მომყავს რადიოშიც და რატომ არა ყველა? აი რადიოს აქ განსაკუთრებული სპეციფიკა, რომელიც აი არ ჩანხარ, შენი ხმა, დამოკიდებულება, როგორ ხედავ, როგორ აღიქვავ Facebook-ზე, როგორ სოციალურ ქსელში, როგორ გიტაცებს მაყურებელი და იმდენად, აი ჩემთვის რადიო არის მისტიკა, აი მისტიური და რას დავაკვირდი, გეტყვით, ძალიან უცნაურს. ძველი დროიდან გეუბნებით, მე მივხვდი ადამიანის ენერგეტიკა და ველი რადიო მიმღებით მიიღება. აი შენი განწყობა, შენი დამოკიდებულება. ეხლა პირველად ვამბობ, მიუხედავთ იმისა, რომ არა ვარ გამორჩეული, მიყვარს ტრაბახი, ვგიჟდები, რომ აი უთქვამთ ჩემთვის, რომ აი შენი ხმა რომ ესმის, ბედნიერი ვარ. შენი ხმა რომ ესმის, დარწმუნებული ვარ, თქვენს გყავთ ესეთი ადამიანები. და ეს არაერთი რეკავდა. ხო, აი საოცარი ის არის, რომ აი ეს არის ძალიან მისტიურია ხმით. ნახე, აი მე დავიწყე ტელევიზიით, ხო, ნუ ეს ძალიან დიდი ხნი, 32 წლის წინ, ერთ-ერთი პირველი მეორე არხელი ვარ, სერგი გვარჯალაძე მერე მე. სერგი იყო პირველი ტელეწამყვანი კაცი, მე პირველი ტელეწამყვანი ქალი, ერთ-ერთი. და წარმოიდგინე, თითქმის ნახევარი ცხოვრება და მეტი გავატარე ტელევიზიაში. მე ტელევიზიიდან მოვედი რადიოში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩემს მეგობარს, თუ
ახალი ცხოვრების მეგობარს ნონა ყანდიაშვილს უთხრეს, ნონას იდეა იყო, მე მაშინ მუშაობდი ტელევიზიაში, იმენზე მედაგოგი ჩატეველოტო გახსოვთ, ნუ მე ვიყავი მაშინ გოგიჩას თანაწამყვანი, არაერთი პროექტი მიმყავდა და მეცხრე აღზეც მუშაობდი და ნონას იდეა იყო, რომ მოდიო დილის ეთერის წამყვანი მჭირდებაო და წამოდი ჩემთანო. Ну, моклет, მინდა გითხრა რომ ვიარე რამდენიმე თვე, იმიტომ რომ მაშინ როგორ იყო იცი ხმის რეჟისორები ჩვენ თვითონ პულთან ჩვენ ვიჯექით და მახსოვს ნონამ პირველად რომ შემომიყვანა სტუდიაში და პულტი დამანა, ახლა მე თქვი არა, უნდა გავიქცე, გამორიცხულია, მე ამას ვერ შევძლებდიო, მაგრამ მოკლედ შევძელი და რატო მომყევი ეხა ეს ყველაფერი, ხო? ტელევიზია იქ წლების მანძილზე ვიყავი ეთერში კამერასთან, სტუდიაში ვმუშაობდი, ანუ ვიყავი ხილული, ხო, ასე ვთქვა. და უცებ აღმოჩნდი სამყაროში, სადაც შევედი სტუდიაში, გაიხსნა ჩაირთო ხმა, გაიხსნა მიკროფონი და დაიწყე საუბარი. ოღონდ მაშინ, ხო, ეხა ლაივები გადის და ჩვენთან ეხა გვიყურებენ, მაშინ ჩვენ არავინ არ გვიყურებდა, მხოლოდ გვისმენდნენ. და უცებ წარმოიდგინე, აღმოჩნდი, აი როგორ ჩვენ თქვი, რაღაც მისტიურ სამყაროში, იმიტომ რომ აი ეს ყურსასმენი მიკეთია ჩემი ხმაც. მესმის მე ძალიან მიყვარს ხათაშორის ყურსასმენით მუშაობა და მსმენელს მხოლოდ და მხოლოდ ესმის ჩემი ხმა. მხოლოდ და მხოლოდ ის სიტყვა, რა სიტყვასაც მე ვამბობდი მაშინ, ხო? Ну, ეხა თან გვიყურებენ, როგორც თქვი. ეს იყო რაღაც საოცარი იდუმალებით ახსავსე სამყარო. მაშინ ეხა დათო რა იყო ზაზა დამეთანხმები, ხო? მე უყვები, ну, რამდენი ეხა 20 წლის წინანდელ ამბავს. და იცი აი უცნაური რაღაცნაირი ძაფები იბმებოდა აი ჩემსა და ჩემს მსმენელს შორის და მინდა გითხრა რომ იმ ხელა აუდიტორია იყო შეიძლება კიდე გაცილებით მეტი ვიდრე მიყურებდა მიხედვით იმსა რომ გახსოვს ახლა მეორე ახმა საერთოდ რევოლუცია მოახდინა ქართულ მედია სივრცეში და მე დავჭი რადიოში ანუ მე მგონი ერთ-ერთი წამყვანი ვარ ტელეწამყვანი წარსულში რომელიც მოვიდა რადიოში დარჩა რადიოში ძალიან ძალიან დიდი ხიბლი აქ რადიოს სხვათაშორის აუცილებლად უნდა ვახსენო და არ შეიძლება მე რო არ ვახსენო ნონა ყანდიაშვილი ჩვენ მქონდა შეხება მუშაობდით ერთ-ერთ სამსახურში და არის საოცარი ადამიანი პირველი დირექტორია რადიო იმედის და მართლმადიდებელი მე მინდა შეუერთე შენს ეი ნონას მოვიკითხავ დიდი სიყვარული და უცხო გავგზავნებ ამ პათოს დღესაც ვისაუბრეთ ამაზე და მე ზუსტად მახსოვს როდესაც ხმა იყო საჭირო საინფორმაციო წამყვანის ბიჭის სტუდიაში მოვედი ერთი ვითხოვე რომ როგორც როგორც გაწელილი დროასა პასუხს არ გაღირსებენ რა უნდა როგორ უნდა და ეხით გამოვედი ალბათ 15 წუთი არა 10 წუთი ვიარე ამერიკას რო ნონამ მითხოვა თქვენთან შეხვედრაო და მაშინ გავიცერეთ და შემოთავაზეთ დარჩინა და დავრჩი და დავრჩი და დავრჩი და მეც უერთდები ამ მადლობას რაც შეეხება იმ თემას რასაც თქვენ გამახვილეთ ყურადღება და სწორი რა კურსია ასე ვთქვათ იმიტომ რომ რადიოსთვის ისეთი სიტყვები როგორიც არის სიხშირე დიაპაზონი, იგივე დიაპაზონი რა არის, ხო? აი, გერების მანძილია ყველაზე დაბალსა და ყველაზე მაღალ შორის. სიხშირეც, რაც უფრო დრო გადის, გასაგები ხდება, რომ მხოლოდ რადიო ტალღების სიხშირე არ არის და ასტროლოგია, ასტრონომიაში ეს ყველაფერი შემოდის და ზისხილების სიხშირე. ანუ ბევრი რამეა და ეს უბრალოდ ისე არ არის და ამ მისტიკურობას, რასაც თქვენ ახსენეთ, ალბათ განაპირობებს ის, რომ როდესაც შინაგანი ენერგეტიკა აი ამ ტექნოლოგიური შესაძლებლობის სახით გაივლის ამ ველს და მიდის ვიღაცასთან და ახერხებს მასთან ადგილის პოვნას და ეს განივრცობა ამას აქვს თავისი საკრალური ალბათ შესაძლებლობა. ის იმახსოვრებს შენს ხმას. დღესაც ჩვენ ხო გვიყურებენ, მაგრამ ხმებით გვცნობენ. მე თქვენ მეც და მაგრამ თქვენი სტაჟი საერთოდ სხვა და გამოვლილი გაქვთ სატელევიზიო სივრცე, მე ისიც მახსოვს სტუდენტი ერთხელ ტელევიზიის პირველი არხის სტუდიაში შევდივარ და ნინო მეუნარგია უკვე ცნობილი ნინო მეუნარგია ზის და ლოტოში აცხადებს რაღაცას ლაივზე ვიყავით და დღეს თქვენ ძანდებით ადამიანები რომლებსაც გამოსლებო გაქვთ სატელევიზიო და ხალხი გცნობთ და ამ ცნობადობას კიდევ ემატება აუდიო და ჩვენთან მუშაობენ ადამიანები რომლებსაც ტელევიზიაში საერთოდ არ უმუშავეთ და ყოფილი არ ერთ შემთხვევაში რომ მოსულან თქვენ ეს ხართ ხო? ხმით გიცანით. თქვენ ეს ხართ ხო? აი მე მომყევი სხვათაშორის დათოს ვესაუბრებოდი. მე მქონდა ძალიან ბევრი შემთხვევა მაღაზიაში, ქუჩაში, აი უკნიდან და ერთხელ აი ბოლო შემთხვევას გეტყვით, ერთ-ერთ მაღაზიაში ტელეფონზე ვსაუბრობ და
ძალიან ცოტა ხალხია და ვიღაც კაცი ესაუბრება ხმამაღაზია ჩართული უცხოეთში რაღაც და მესმის ხმა. ვაიმეო, მადო, ხმა მესმის და ჯაჯანიძე ხო არ არისო და უგა შევტრია, გადაფირიე და ზურგით ვიდექი. ისე გამეხარ. მივარდი ემიგრანტი იყო. ჩავერთე, გამარჯობათ, როგორ ახართ, ისე გამახარეთ მეთქი. პატარა ბავშვი გეგონებად მას რა ქვია, მიცნეს და მიხაროდა. მაგრამ არის ეს აი რაღაცა ხაზი, რომელიც გამახსოვდება. ნამდვილად. და დედაჩემს ვეკითხები სულ ის აქვს, სულ ჩართულია რადიო იმედზე. და აი საოცრად უყვარს. მადლობა მას. იმისთვის რო გვისმის. საოცრად უყვარს და მეუბნება რომ ყველას ხმას ცნობს. ყველას. და რო ყובה ხოლმე ჩვენ რადიოს არ ცხოვრობდით კარგად ბავშვობაში არ ქონა ტელევიზორი და ჩვენი კულტი იყო რადიო. რადიო. სამზარეულოში ყოველს გვეკიდა რადიო გახსოვს? ხო. და ძალიან მიხარია რომ აი მე დავიწყე მუშაობა, სხვა შორის რომ მოვედით აქ ამყვანებს. აი საბაკურდებოდი რომ რა ტიპები არიან, როგორ ლაპარაკობენ, რას ლაპარაკობენ. აი ძალიან კარგ საკითხს შეეხება, უნდა ვთქვა, ნახე, რადიოში მუშაობა და საუბარი ეთერში ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. იქიდან გამომდინარე, რომ თითო ამოსუნთქვა, თითო ფრაზა, თითო სიტყვა, მორჩა იმას უკვე იყვიდა, ის გაშვებულია, ხო? აი რა შეეხება ტელევიზიას, რა დამთანხმები. როდესაც ძიხარ კადრში კამერა მუშაობს, იქ თუნდაც ამოსუნთქვა იქნება, ჩასუნთქვა იქნება, იქ რაღაცა შეცდომა იქნება, ვიზუალზეც გადადის ყურადღება, მეტი თავისუფლება. რადიოში ძალიან რთულია, მაგრამ ძალიან ინტიმურიც არის, ხო? და რა ვიცი, აი აუცილებლად ამაზეც უნდა გავაკეთო აქცენტი. მე შეშმოს მიმართულებით მუშაობ, იცი ხო, ერთ-ერთი საავტორო გადაცემა ჩემი და ძალიან ბევრი უსინათლო ადამიანი გვესმის. შეიძლება გადაცემა ქართულ მედია სივრცეში. ახო, ძალიან ბევრი უსინათლო ადამიანი და ყოველს მინდა მოვეფერო, ყოლა მოვიკითხო და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ეს ერთგულად გვისმენენ და ამ ადამიანებისთვის წარმოიდგინე, რადიო არის ის მედია საშუალება, რომელსაც მთელ ინფორმაციას იღებენ და ფაქტ ერთ ისინი ცხოვრობენ რადიოსთან ერთად და წარმოიდგინე ჩვენთვისაც რამხელა პასუხისმგებლობაა და ხმის ტემბრი, შეიძლება ხმის ტემბრით მოეფერო ადამიანს, შეიძლება კარგ ხასიათზე დააყენო ადამიანი, მართლა ძალიან მისტიურია და ამაზე შეიძლება უსასრულოდ საუბარი. ზაზა, რა მაინტერესებს იცი, აი მე მაინც ვიტყვი, მომწონს როცა ვამბობ იმას, რასაც ვფიქრობ. საერთოდ ყოველას აქვს თავისი ბედი, თავისი ნიჭი და ასე შემდეგ. აი მე დავიმახსოვრე და ესე ვარ მოწყობილი, ჩემთან ვინც რამეს ამბობს, ყველაფერი სრულდება. იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ადამიანი იყოს ბედნიერი. მოდი თქვენი პროფესიული სურვილები მითხარით, პროფესიულები. დაიწყე. მე პროფესიულ სურვილში ვიტყვი, ბეჭდები მოკლედ თქვა, მე მგონი რეკლამის დრო მოდის და მოხცემ საქმეს. შეგვიძლია რეკლამის მერეც განმოგზავნოთ თუ როგორც არის, არ ვიცი. ერთადერთ ვისურვებდი, თუ დღეს რადიოს დაბადების დღეა, 20 წლის არის და რადიო ყველა სამზარეულოში ახსენა, ხაზის რადიო იყო, მერე FM ანალოგური რადიო იყო და დღეს ტექნოლოგიური ციფრული რადიო გვაქვს. მე ყველაზე მეტად რადიოში, საგაზეთო, სატელევიზიო ეს გზა გამოვლილი მაქვს, რადიოში მომხიბლა აი ამ რაღაც მისტიკურმა შესაძლებლობამ, როცა შენ გაქვს შემოქმედებითი თვითრეალიზაციის ერთი ერთზე, იმპროვიზაციის მომზადებული და ასე შემდეგ დიალოგისა და ურთიერთობის საშუალება ადამიანებთან და შემოქმედებითი თვითრეალიზაციის. მე ვისურვებდი ერთ რომ ახლა აგერ კამერა დაემატა უკვე სტუდიას და ჩემთვის მართლა გეტყვი დისკომფორტი იყო. ტელევიზიაში რომ მიდიხარ, სხვანაირი მზამზადისი გაქვს და როცა სტუდიაში მოდიხარ, შეიძლება ოდნავ ისე დააშდე და რესპონდენტსაც შევხვნი გარემოს რომ მოეშვას და აი მოშებულად ჩამოსხდომით სავარძელში უფრო გაგეხსნას და უფრო სხვანაირად ისაუბროს, ხო? და მე ვისურვებდი რომ რაც არ უნდა ტრანსფორმაცია მოხდეს ტექნოლოგიური განვითარებისა, აი ეს გარემო ინტიმური მაქსიმალურად შენარჩუნდეს, იმიტომ რომ ეს არის რადიოს ძირითადი ღერძი.
Абаткви. А моклет ра чехба радиос шевинарчунот эс ყველაფერი რაც გვაქვს. Да კიდევ და კიდევ, უფრო მეტი პროექტი, უფრო მეტი წარმატება, და моклет სიახლეები და ასე შემდეგ. Эха камера დაგვემატა, ხო? Ай камера რო დაგვემატა. Аман, მე მიმაბრუნა მაინც ტელევიზიას. რა გინდა თქვი? ჩემი ძალიან დიდი სურვილი არის, რომ ის ჩემი საავტორო გადაცემა, რომელიც უკვე 10 წელი გადის რადიო მედის ეთერში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონებით მიმართულებით მუშაობ, ეს არის გადაცემა ჩვენ აქვართ, რომ ეს გავიდეს ტელეეთერში. აი ეს არის ახლა ჩემი ძალიან დიდი სურვილი. მე ჩემ პატარა სურვილსაც ვიტყვი, თან პრაქტიკული ვარ, თან ასაკში ვარ, თან უკვე კუაც მიჭრის და ვიტყვი ესეთ რამეს, რა მინდა მე? მართლა ვოცნებობ ღამის ეთერზე. მე რა თქმა უნდა მომხედე, ჩვენ გქონდა 3 წელი, ხო? არა, მართლა არ ვიცოდი. არა, მე გეტყვი. მე მინდა 12 საათი. შემდეგ ეს უკვე შუა ღამის ეთერია. მე ვარ ფსიქოლოგი. და ჩვენ გეტყვით რომ რადიო იმედში ეს პრაქტიკა გქონდა. შეგვიძლია ეს ხაზი გავაცოცხლოთ თუ სასწაული იქნება. აგერ იყო აქ დავით ხალხაფერი და გეტყვით. არა, დავით მე ვერ ვეტყოდი ახლა მე. არა, ახლა გვისმენს. გვისმენს და გავაგებინე ტექნიკურად. იმერული ისავარ, ჩაკვარახჭინება მიყვარს და აი სათო ახალი პროექტის იდეაც დაიბადა. და წარმოიდგინე, რამდენ ადამიანს გავაბედნიერებ. ანუ მარტო ჩემზე ხო არ არის, მაგრამ მე უნდა დავიღალო. აი წარმოიდგინე, 2-ზე, 3-ზე, 4-ზე რო დავამთავრებ ეთერს და წავალ სახში დაქანცული და ადამიანები გაბედნიერებული. მე ძილის გაგიჭერდებათ. არ გამიჭერდება. კია, ბუხა? ასეგები. აა წავიბუებ. წავიბუებ. ხო, ანუ ბუები ისე ძეთერი. ანუ ბუები ისე ძეთერი, თალბა კვირაში ერთხელ. ყოველ დღე მოვხვდები, ხო, არ შეიძლება კვირაში სამჯერ. ახლა ჩვენ გვანიშნებენ რომ რეკლამის დრო გვაქვს და რეკლამა. არა, საერთოდ დავასრულო. დავასრულო. იცი რა, მაშინ ნახევარი წუთი. თქვენგან საინტერესო იყო, ჩვენ ბევრი ვისაუბრებთ რადიოში ვარ და თქვენ არ დაასრულეთ, რაზეც დაიწყეთ საუბარი. თქვით რომ როდესაც მოხვედით რადიოში აკვირდებოდით ადამიანებს. მოკლე შეფასება. ვინ აღმოაჩინეთ ამ რადიოში და როგორი ტიპის ადამიანი? აა, სხვათაშორის რა არის იცით, ბავშვობიდან მიდრეკილება არა მაქვს, აი დაუშვათ, აა რომ მეკითხებიან ვინ არის შენი კუმირი, ვის მიბაძავდი, არა მაქვს. აი ნინოსგან სხვა რამეს ვიღებ, ზაზასგან სხვა რამეს, იმისგან იმას და კიდე რას ვაკვირდები, როგორი არ უნდა იყო. აი ეს ამაკ მარტო კარგებს კი არ ვიღებ, აი რას არ ვიზავ ამასაც. ამიტომ მართლა აი ძალიან დიდი ოჯახია, ძალიან მაგარი ოჯახია რადიო იმედი და მე მინდა აი თამამად ვიტყვი ჩვენი მაყურებლის სახელით ყველას თქვენ გილოცავთ დღევანდელ დღეს ბარბარობას. დღევანდელ დღეს რადიო იმედის 20 წლის თავს და ჩემ მაყურებელს ვეტყვი რომ ჩემო საყვარელო, ბედნიერო, გახარებულო, ჯანმრთელო მაყურებელო, ვისაც ცოტა გული გეთანაღრებათ ამ ყველაფერზე რაც ჩამოთვალე, ღმერთმა ისე მოაწყოს თქვენი ცხოვრება, როგორც თქვენს გულს გაუხარდება. მიყვარხართ, გილოცავთ და გაიხარეთ. ეს არის ჭრელი პარასკევი გია ჯაჯანიძესთან ერთად გადაცემა 17:17. რადიო იმედი 20 წლის არის. დიდი მადლობა, გია, მადლობა. გაიხარეთ. მადლობა თქვენ ამრიტას ტელევიზიას ხარდაჭერის და აბსოლუტურად ყველას და პირველში ისე და ისე სმენელს, რომელიც გვისმენს. მადლობა იმისთვის, რომ გვისმენთ ერთმანეთს. გაიხარეთ. მადლობა.